ჩვენ კადრში ხედავთ ახლა ლისისტვის მიმდებარე ტერიტორიას, სადაც თბილისი პრაიდის მიერ ორგანიზებული ღონისძიება უნდა გაიმართოს. ჩვენი ჟურნალისტები, როგორც გითხარი, დილიდან სხვადასხვა ლოკაციაზე მუშაობენ. ადგილზე იმყოფება ნათია ქენქაძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გოტყვის რა ხდება ამ დროისათვის ლისისტვის მიმდებარეთ. ნათია, გისმენთ. تيه خمر شئ زلبا يتقاس رام أمدرو يتسوق تيك مس سرولي تريتوريا قلام خارة داشة ساسولي إيماد كلي سادة خوني سيبس كمر توا يجيك مبوق داك أبوي أكتاكسيس من نتيلب سيم مكالا كيبس رام لبيت سابرات استمنت بيلسي برايدس أمير دانو سبولي خوني سيبس كمر توا رقعت سوق غاوك تيم فورماتيا أكتيس من نتيلب مرام دني متشو تيستين شمو أرغويس بوليتيس كوردوني رام لبيت سامر تال دام توابس كندات كاك أتبولي مشورة بيت داخل بيت شو دسير واسي متريس مشورة بيت ტერიტორიიდან ისინი დაახლოებით 1 საათის განმავლობაში ახერხებდნენ რომ შეეკავებინათ აქციის მონაწილეები, რომლებიც მანამდე ცდილობდნენ რომ შესულიყვნენ შიდა სივრცეში. იყო ცალკეული შემთხვევები შეხლა შემოხლის. რამოდენიმე ადამიანი სამართალდამცავებმა გაიყვანეს ტერიტორიიდან, დააკავეს ან განარიდეს ტერიტორიას, თუმცა მათი ცდილობები გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო უშედეგო, მაგრამ შემდეგ მათ უკვე მოახერხეს რომ შემოსულიყვნენ შიდა სივრცეში და ამ წუთებში მოქალაქეების ნაკადი მიემართება შესასვლელ თან მათი ნაწილი თავსდება მიმდებარე ტერიტორიაზე იმ ფართობზე, სადაც ამ დრომდე განლაგებული იყო ინფრასტრუქტურა, რომელიც სამართალდამცავებმა მოაწყეს გუშინძელი დღიდან და მთელი ეს ტერიტორია ჰქონდათ დაკავებული სამართალდამცავებს. სამართალდამცავების უდიდესი ნაწილი ამ წუთებში მობილიზებული არის მთავარ შესასვლელთან. ისინი ამ დრომდე არ აძლევენ აქციის მონაწილეების შესაძლებლობას, რომ შევიდნენ შიდა სივრცეში, უშუალოდ იმ ადგილზე, სადაც თბილისი პრაიდის ღონისძიების ინფრასტრუქტურა არის განთავსებული და სადაც დილიდან მიმდინარეობდა სამზადისი. თუმცა, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ამ დროისთვის ორგანიზატორები, რომელიც დილიდან იმყოფებოდნენ ამ ტერიტორიაზე, უკვე აქ აღარ იმყოფებიან. მათ ამის შესახებ სოციალურ ქსელში გავრცელეს ინფორმაცია. თბილისი პრაიდის გვერდზე გამოქვეყნდა სპეციალური განცხადება, სადაც კითხულობთ: მოგვიწია ტერიტორიის დატოვება, სამართალდამცავებმა ვერ შეძლეს ტერიტორიის დაცვა, განხორციელდა ევაკუაცია სამარშრუტო ტაქსების. ორგანიზატორების სამარშრუტო ტაქსების გაყვანის ამსახველი კადრები ჩვენ მაგადამღებმა ჯგუფებმაც გადაიღეს. სამართალდამცავებმა მოახერხეს რომ ისინი უსაფრთხოდ გაეყვანათ ტერიტორიიდან, თუმცა როგორ განვითარდება მოვლენები ამ ეტაპზე ჯერჯერობით არის უცნობი, რადგან აქციის მონაწილეები რჩებიან მთელ ამ მიმდებარე ფართობზე, პერიმეტრზე და ისინი აცხადებენ რომ არ მისცემენ ორგანიზატორებს შესაძლებლობას რომ დაბრუნდნენ და გამართონ აღნიშნული ღონისძიება. სტუმრები ამ დროისთვის ჯერ არ იყვნენ მოსული, რადგან მოგვიანებით იყო ჩანიშნული ღონისძიების დაწყება და სტუმრები, რომლებიც იყვნენ მოწვეული ამ ღონისძიებაზე, ჯერ ადგილზე არ იმყოფებოდნენ, მათ შორის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც გეგმავდნენ რომ დასწრებოდნენ თბილისი პრაიდის დასკვნით ღონისძიებას, რომელიც იმართება კვირეულის ფარგლებში. და მათ უკვე მოგვიანებით უნდა დაეწყოთ აქ მოსვლა, თუმცა ამ დროისთვის ძალიან ძნელია პროგნოზის გაკეთება და იმის თქმა, თუ როგორ განვითარდება მოვლენები, რადგან მთელი ეს ფართობი, მათ შორის ავტომანქანების სავალი ტერიტორია, უკვე დაკავებული აქვთ აქციის მონაწილეებს. ისინი ყველა შესასვლელთან არიან განლაგებული, განსაკუთრებული მობილიზება არის მათი მთავარ შესასვლელთან და ასევე სამართალდამცავების განსაკუთრებული მობილიზებაც, როგორც რა თქმა უნდა აქ არიან როგორც საპატრულო პოლიციის, ასევე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები და ისინი ცდილობენ რომ არ დაუშვან აქციის მონაწილეების უკვე უშუალოდ შიდა სივრცეში, შიდა ტერიტორიაზე შესვლა. ეს იყო ნათია ქენქაძე.